მოგესალმები. დღეს მე და დანიელა მივდივარ დისნეის სათამაშოების მაღაზიაში. დანიელა მუნდა თავისთვის შეარჩიოს სათამაშო, ხომ დანიელა? მე კი დავეხმარები. და ცოტას გავერთობით. და ხო ისე, ვისაც დაინტერესებს ეს დისნეი არის ვარკეთილში სულხიშვილის 15 ნომერში. А, Даниэла игре მივიდა თავის საყვარელ ადგილას, ხო ემილი? ხო. თოჯინები. თოჯინები. დედიკოცა და ბავშვი. გოჭი. პეპა გოჭი ციპო, ვე? ა, პეპა გოჭის მანქანა. ო, დანიელა უკვე დაჟე. როგორ ასიგნალის მანახე? ა, სიგნალიც აქვს. კარგი. კიდევ რა მოგწონს? აბა, კიდევ შეათვალიერე, თორე აქ იმხელა არჩევანია ემ დანიელა. უკვე მეც დავიბენე. Aba? Lol, merci. Gaciunu ramdeni samakatia. Aha, Dani, amas shen Dani, modi. I Dani, nahe samakati. Ukure. Dani, gamoi tsie. Aha, samakati ginda. Wow! Ramagre gaikata. Игра Эмилиц мова. Тоджинавио. Або რომელი თოჯინა მოგწონს? ეს. ესენი მოგწონს? ნახე აქ რა არის? რომ უნდა გააუთავე, როცა გარეცხო შენ ხო რაღაც ის ტელეფონი თაუთავებ. აქ უთოცაა და ესე გააუთავებ. ესმინდა. Або? კარგი, კარგად შევათვალიერეთ მერე კიდევ და. კაჯო ხვები ნახოთ და მე ეს ავიღოთ მერე. აი, კიდოს და ავიღოთ, არავინ არ აიღებს. წამოდი სხვა რაღაცებიც ნახოთ. რომელში გინდა ჩასვა? მაგაში? ჰმმ. კარგი. აბა მიდი ჩასვა. ო, რა იპოვა? რა იპოვა ემილიო, ნახე დანიელა. იპოვა. მაგასაც მანცვა? შარგინდა ჩაჯდე. ჰა? მაგაში ჯორჯი და ამას შენ ფეხებსაც კიდავდა. გინდა? და მოდი აღდაჯი, ისე მოეწონა დანიელოს შეიძლება ხედა ნაც კი გავიდეს. მე მეცარაც ეგრემ გონი. რა ნახე და? რობოტი? ხვდება? ვაუ! Wow, ეს ისაკი, ეს ნახე. ენი, შეიძლება მოგეწონა, ხო? მოდი უყურე. უყურე? ნახე როგორ ასხავს წყალს. აა, დაჟი დადის. ომასია, ხო ეს? როგორც მივხვდი, აი ამ თაროზე არის ყველაფერი მუსიკალური. ოუ, როგორ დადის თურმე? ხედა? აკატა ვე? აუ, აგრები ხდება, ყველაფერი ამოძრავდა. დანიელა, ყველაფერი ჩათ, ე? ეს აკეთებს. ა? აი კიდე ალბომები ნახე და ფომასტერები. ალმებიც. სათამაში მაგიდა მოიწვეთ? აქეთ აქ მე ვზივარ. ეს და აი უნდა დავხატო. მე ეს მინდა ნახე გულია. ვაუ. ეს ფერარია? ო, მაგარი. შენი საყვარელი შაპიტო დანიელა, ნახე რამდენია. აი. რომელი გინდა? ბიჭის გინდა? სუ ბიჭისას ხსნის. გახსნა? ვარა ამაგი. მოდი რა. ოუ, რა მოგივიდა მანახე? ე, რა მაგარი რაღაცები. ე, თან ორი ცალი ეს. აი. შენს მაგარი რაღაცები როგორ ამოგდის, ა? ჩაპიტოში. და კიდევ ასატყობი. აბა, მაგრამ ამოგივიდა, ა? სასატყობი არის?
Să ai zdragă să cargi de spana, că ți-ar mă gări să te mășu de ăsta în patara și ești taguie, Daniel, a? Dar ați ceams, n-a chiar ați ceams. Coels, ai ți-am o scoară gata să uite cu te mășu. Ai să te mășu cu șenia, ai ram de nigaxe. De bișor că vii, ide una, că ai, e să rugem, scoți, a? Wow, da, nici rar, ești? Dinozaurie, mă ragați să apetiți. Nu, nu, chiar am de rău să mă acolo. Oi, mi-e tu, mă rep să apetiți. Dar e dam și de, dam și de. Ra! Ra, ra, n-a chec ide. E svinaris. Caxina gim, da, ai parc și de, s-ar gaxina, spilua. E svine biorie. Gogoet. Ava rachteva, gogoet. Teto. Mhm. Nachi rau ipo e kide. E kimi znak rebebi, nachi ram denia. Romeli ginda, ba? Roșechet, ez ginda un ahot. Nachi ram deni ragața. Gaxina. Ara, gaxina e gmeri saxi. A carșeili, ba? E suna wikido, taka. Arșeili, ba? Erti șapito gaxina e tizi wikido. Emily, ce răspata? Grinchs. Grinchs? E strari, Daniela. Suprastan, ziua de miercuri, cum e leul, bas? Te-ai ojac, că da? E de na. Rar, tort e biar, este na, scuze, biar, is. Linda, gauși. Ho, gaxna sa axi, eu gond, Daniela, e tia nori sa tama și marto. Te-l magazez, vor sa uiu. Aba, ai, zusta ca ce nu țigni po. Țigneviți pe urios, poate și uris. E haunda, vist, alu drugor gauit, minut, bilebi, haunda. Aha, tabe, gentare, bilebi, iaus. Uai, gasat, mendi, conia, cat, minte. Haisk, bilebi, es. Nebjon, da, va, hrun. Ese marti, miaris. Ai, sunt ilus, uți minte, ho, și în hata. Ce n-ai urci era ginda i haido? Eg ginda Dani sakshi tsayko. Eg tu na khide me. Ai, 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 მე ვიპოვეთ პატარა მიმი. პატარა მიმი? კი, აი, ზემოყვება და ესე იმაშობა და შეგიძა. აა ის აქ უნდა ჩაყაროს საჭმელი, ეს უნდა ჩააჯინოს. აა ეს მაგისთვის არის. ე, რა მაგარი, მართლა ის არის. ძეცკი აქვს. ეგ ჯიშია მართლა, ხო იცი? აი. აჰა. მე ვიპოვე სტიკერები, აი ესეთები, ვარსკვლავები, სხვადასხვანაირი. დანიელა, ნახე კიდევ რა გიპოვე. Nakrebi, nakhe instrumentebis. Kedao ramdeni ragatsa, a? Eg vitsi ro zalyan mogetsona da magas albat aigib. Romeli ginda ba zustad? Ai. Eg vikidot, kargi. Mendas gosna. Eg sakhshi ro vikidit. Nakhe, o ramkhira virtualiotebia, tan mengoni irtveba. Emili aba nakhe rogor irtveba. Akhe ramagaria. Mama. I love you. Eg ro aris. Și gwinzis, și gine, tu i-ai bătis, ho? Acum mă nafă. Ui! Revi și zdrebiat, nafă. Aprinda! Mai ce înseamnă cu aprindu? Păi, da ce râiха! Deli coț gaie, la bine. Aba ra irchia Danielam gavigo tekla. Ez gada i fikra. Da irchia. Pepebi. Pepebi. Gasagebia Danielam shi archi. Emiliam ra archi. Ya vardes per shuki kmagi dazerdes. O me bichevisus kire una khe zar magari mankanebi. Tan ramkhelebia. Ameviți, mergi gaură tobati.
აბა დანიელა მოიტანე რომ ვიყიდოთ ეგენი ხო უნდა წაიგო სახლში აბა ეგ დადე მიეცი რომ ვიყიდოთ აი აქ დადე აქ დადე რომ იყიდოთ დანი ცოტა შაქტოებიც ავიღოთ Мадлоба на фамилии. Мадлоба на фамилии.